დღეს საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით უმრავლესობისა და საპარლამენტო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების შეხვედრა გაიმართება. შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში 12 საათზეა დაგეგმილი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ანრი ოხანაშვილის განცხადებით შეხვედრაზე საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტებისა და წინა საარჩევნო აგიტაციის წესებზე იმსჯელებენ. მისივე თქმით, ამ საკითხებზე პოზიციების დაახლოება შესაძლებელია, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის კიდევ ერთი შეხვედრა შედგეს.